ATINATI-მა როგორც კულტურის ცენტრმა დაიწყო შეხვედრების სერია. ეს არის შესაძლებლობა არტისტებისთვის, ხელოვნებათმცოდნეებისთვის, არტკრიტიკოსებისთვის შეეხონ აქტუალურ საკითხებს, ისაუბრონ, იმსჯელონ ღიად აუდიტორიასთან ერთად. ATINATI-ის ეგრეთ წოდებულ თოქებს შემდეგ უკვე ჩვენსავე ციფრულ სივრცეში შემოგთავაზებთ. Galeria 4710-ის და კულტურის ცენტრ ATINATI-ის თანამშრომლობით ATINATI-ის სივრცეში გამართა თეზი გაბუნიას სოლო შოუს პრაივისის შესახებ საუბარი, რომელსაც უძღვებოდა ორი ხელოვნებაცოდნე ქეთი შავგულიძე და დათო კოროშინაძე. მნიშვნელოვანია სივრცეების გაზიარებაც, რაც ამ შემთხვევაში მოხდა, რადგან გარდა ამ თოქისა, 10 დღის განმავლობაში დამთვალიერებელ საშუალება ექნება, რომ კულტურის ცენტრ ATINATI-ის სივრცეში ნახოს თეზი გაბუნიას ნამუშევრებით მოწყობილი დროებითი ექსპოზიციაც. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ესე ვთქვა, შეხვედრა შედგა თეორეტიკოსებთან ერთად და ვფიქრობ, რომ ეს საუბრები არ ეხებოდა მხოლოდ ჩემ გამოფენას და ჩემ გამოფენის, შეიძლება ითქვას, რომ ჩემ გამოფენის კონტექსტიდან, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის პრობლემებზე ვისაუბრეთ, რაც ძალიან ჩემთვის გასახარი იყო, რომ რაღაცნაირი ინტერაქცია შედგა მაყურებელსა და მოხსენებლებს შორის. ეს იყო ძალიან კარგი პრეცედენტი იმისთვის, რომ ავტორი და კრიტიკოსი რაღაცნაირად ერთიან პლატფორმას ქმნიან სამსჯელოდ აუდიტორიისთვის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ხდება აზრთა გენერირება, ახალი იდეებიც შეიძლება ამ პროცესში დაიბადოს და საზოგადოება და აუდიტორია იყოს უშუალოდ ჩართული, ანუ ამ პროცესის ნაწილი. დღეს ATINATI-ის სივრცეში თეზის ნამუშევრები წარმოდგენილია სრულიად ახალ კონტექსტში. თანამედროვე ხელოვნების ყველაზე მნიშვნელოვანი აქტი გახორცელდა ის, რომ ის კონტექსტი იცვლის და სწორედ ამ ახალ მოცემულობაში სრულიად ახალ დატვირთვასა და დანიშნულებას იძენს. თან ეს გამოფენა გახდა საწინდარი, რომ დაგვესვა ის კითხვები, რომელიც თანამედროვე საზოგადოებაში არსებობს, თუ როგორ რეფლექსირებს საზოგადოება გამოფენაზე, რა არის ეს როგორც მოვლენა და როგორ უნდა იყოს აღქმული რეციპიენტის მიერ.